და თემაზე საუბარს განვაგრძობთ ლელოს საგარეო მდივანთან გრიგო გეგელიასთან ერთად. მოგესალმებით გრიგო, მადლობა იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. წინა სტუმართან ფაქტიურად დავასრულეთ საუბარი ჩვენ სამეზობლოში მიმდინარე არჩევნებით და მანამ სანამ გადავალ მთავარ თემაზე და პუტინის გადაწყვეტილებაზე, სწორედ მინდა აი ამ თემის შეფასებით დავიწყოთ. თურქეთში მიმდინარე არჩევნები, სადაც დაინიშნა მეორე ტური, რომლის მოლოდინიც ალბათ ყველაზე ნაკლებად ჰქონდა ერდოანს, დანიშნულია უკვე გადაწყვეტილება მიღებულია ხმათა დათვლის შედეგად და თქვენი მოლოდინები და თქვენი შეფასებები მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. უკვე წლებია, ისევე როგორც ჩვენს ქვეყანაში, მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ის რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება ხელისუფლებებთან დაკავშირებით, კომუნისტური პარტიის შემდეგ ალბათ ესეთი ერთგვარი მემკვიდრეობა არის, რომ არავის არ სურს ნებით დათმოს ხელისუფლება და წავიდეს და ხანგრძლივად უყვართ ყოფნა. ასევე არის თურქეთშიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია ერდოანი განაგებს ქვეყანას, თუმცა რეალობა შეიცვალა იმით, რომ დღესდღეობით მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმ საარჩევნო კამპანიებისა, რომელიც უხვად ჩაატარა ერდოანმა, დღეს გვაქვს რეალობა მეორე ტურის სახით. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ყველაფერს და ჩვენთან მიმართებაში რა ცვლილებები შეიძლება გამოიწვიოს თურქეთში მიმდინარე ცვლილებებმა? მოგესალმებით, კერძო თქვა, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ფაქტია, რომ რეგიონში დემოკრატიული ტალღა არის ძალიან ძლავრად გამოცოცხლებული. ეს ოღონდ კარგია, იმიტომ რომ დემოკრატიას ალტერნატივა არ გააჩნია, საპარლამენტო დემოკრატიას ალტერნატივა არ გააჩნია, რაც უფრო მეტი დემოკრატია იქნება ჩვენს რეგიონში, მით უფრო კარგი ამ რეგიონისთვის და თითოეული მისი წევრი სახელმწიფოს. მე ვარ დემოკრატიის მხარეს არამედ საქართველოში, არამედ დემოკრატიის მხარეს ყველგან, სრულიად რეგიონში და სრულიად მსოფლიოში. მაგრამ მეტი დემოკრატია ნიშნავს მეტ მშვიდობას, ესაა დადასტურებული, მაშინ კვლევებით, პოლიტიკის მეცნიერების კვლევები ადასტურებს, რომ რაც უფრო დემოკრატიული არის კონკრეტული რეგიონი, მით უფრო მეტი არის იქ სიმდიდრე, მით უფრო მეტი არის იქ კეთილდღეობა და მშვიდობა, და კეთილდღეობა და მშვიდობა არის ის, რასაც ჩემი პარტია ლელო საქართველოსთვის ესწრაფვის საქართველოშიც და მთელს რეგიონშიც. ამიტომაც დემოკრატია არის კარგი რამ და გვინდა რომ იყოს რაღაცა მეტი დემოკრატია ბუნებრივია მთელს მსოფლიოში. ჩვენ ვნახეთ ძალიან საინტერესო ესეთი ინტენსიური ამბები თურქეთში, სადაც მქონდა ძალიან დიდი მოლოდინი ერდოღანს, რომ პირველი ტურში გაიმარჯვებდა, მაგრამ ჩვენ ვნახეთ ეს ასე არ მოხდა. თურქეთი არის ფაქტიურად ზუსტად ორად გაყოფილი, ორი ძირითადი კანდიდატის ირგვლივ და არის ძალიან კაფიო შეჯიბრი, ძალიან რეალური შეჯიბრი, რომელსაც ჯერ კიდევ ცხადი არ არის ის თუ ვინ მოიგებს მეორე ტურში. ამიტომაც ეს არის მართლა ძალიან ცოცხალი პოლიტიკური და დემოკრატიული მომენტი და ბრძოლა, რა თქმა უნდა შედეგებს გავიგებთ მხოლოდ მეორე ტურის დასრულების შემდეგ, თუმცა ფაქტი არის, რომ ერდოღანის მმართველობას დაუდგა კითხვის ნიშნები, იმიტომ რომ თითქმის ზუსტად ნახევარმა თურქეთმა უარი განაცხადა იმ პოლიტიკაზე და განსაკუთრებულად როგორც ანალიტიკოსები გვამცნობენ იმ ეკონომიკურ პოლიტიკაზე და იმ ეკონომიკურ შედეგებზე, რაც ერდოღანის ხელისუფლების მმართველობის ბოლო წლებში შეინიშნა თურქეთში. ბუნებრივია ამ თვალსაზრისით ვიცით, რომ ამ შეასრულა თავისი გვარიანი როლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ თურქს ჰქონდა ძალიან მალე განცდა, რომ თურქეთის მთავრობის პასუხი ვერ იყო თავისი მოწების საუკეთესო სიმაღლეზე, რომ არ იყო ესეთი სწრაფი და ადეკვატური, როგორც შეიძლებოდა რომ ყოფილიყო. ეს როგორც კვლევები ამბობს, არის თურქეთის მოქალაქეებისავე თავად აზრი. რა თქმა უნდა, ესეთ ფაქტორი იყო, ის როგორც ინფლაცია და სხვა სოციალური ეკონომიკური ტიპის პრობლემები. მაგრამ აქვე ჩვენ გვესმოდეს და გვახსოვდეს, რომ ერთ-ერთი ძირითადი საკითხი ამ არჩევნებს არის ოპოზიციონერი კანდიდატის განაცხადი, პოლიტიკური განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ის თურქეთში აღადგენს საპარლამენტო დემოკრატიას, რომ ის დააბრუნებს დემოკრატიის და პარლამენტის მაღალ თავისუფლებას და მაღალ დამოუკიდებლობის ხარისხს. ამიტომაც ეს არის არამხოლოდ ეკონომიკაზე გაკეთებული არჩევანი ხალხის მიერ, არამედ როგორც გაირკვა, ნახევარი თურქეთი ეთანხმება მოსაზრებას, რომ თურქეთი უნდა დაუბრუნდეს უფრო მეტად ძლიერ საპარლამენტო ხაზს თავისი არსებობისა. ამიტომ ეს პოლიტიკური არჩევნებიც არის და ეს არის არჩევნები, რომელშიც ხალხის ხმა და საპარლამენტო ხმა არის წინა ფრონტზე წამოწეული თურქეთის ნახევრის მიერ. ამიტომაც ეს არის ცოლა დემოკრატიისთვისაც ფუნქციონირებს თურქეთის ნახევრისათვის, როგორც ნახეთ.
Тех намдлот молодинები ადგილობრივ დონეზე ვიცი რომ ასეთია განსაკუთრებით აი თურქეთის ევროპულ ნაწილში სადაც უმრავლესობა მართლაც ხმამისცა ოპოზიციას მიუხედავად იმ კამპანიისა რომელიც აწარმოა წინა საარჩევნო ერდოანმა და მათ შორის გზავნილები რომელიც ძალიან გავდა იმ გზავნილებს რომელსაც ჩვენ ვისმენდით მას შემდეგ რაც უკრაინაში დაიწყო მი ხელისუფლების მხრიდან როგორც იყო მაგალითად დასავლეთ სუ урс ჩვენი ომში ჩართვა დასავლეთი მოგვიწოდებს რომ ჩავერთოთ ომში თუმცა ამ შემთხვევაში თურქეთის როლი ომში ჩართვის თვალსაზრისით როგორი იქნებოდა კაცმარიცის რას გულისხმობდა აქ ერდოანი და ასევე ისიც რომ დასავლეთი გარყვნილების პროპაგანდას ეწეოდა და ოპოზიცია უფრო სწორედ ოპოზიცია ეწევა გარყვნილების პროპაგანდას მსგავსი განცხადებებით უხვად აკეთაი ამ ყველაფრის მიუხედავად ამ კამპანიის მიუხედავად საბოლოო შედეგი დადგა ის რაც იყო. ახლა მინდა ჩვენს რეალობას რომ დაუბრუნდეთ. Ძალიან მნიშვნელოვან თემას განვიხილავთ უკვე რამდენიმე დღეა. ასე ვთქვათ, თავსატეხი გაგვიჩინა როგორც მედიას, ასევე პოლიტიკოსებს პუტინის გადაწყვეტილებამ, რომელიც ეხება ფრენების აღდგენას, პირდაპირ ფრენების აღდგენას და ასევე უვიზო მიმოსვლას. მე მინდა აი ამაზე გავაკეთოთ შეფასებები. თქვენ ხართ ლელო საგარეო მდივანი, უამრავი შეხვედრა ვიცი, სადაც დადიხართ, ნახულობთ საერთაშორისო საზოგადოებას, გაქვთ საზღვარგარეთ თუ ადგილობრივ საელჩოების დონეზე შეხვედრები ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან. მე მაინტერესებს, აი როგორია მათი განწყობები, როგორია საერთაშორისო საზოგადოების შეფასებები, იქ სადაც თუნდაც მოვისმინოთ ჩვენ, წეღან ჩვენ სტუმართან ერთადაც საუბრობდით ამ თემაზე, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ეს განცხადება მოსალოდნელ სანქციებთან დაკავშირებით და შემდგომში კელი დეგნანის მიერ გაკეთებული განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ფრენებზე უფრო მეტად ქართველ ხალხს და ჩვენ გვაინტერესებს ტერიტორიული ჩვენი ტერიტორიების დაბრუნება და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ჩვენი ქვეყნისა. აი ამ ყველაფრის შემდეგ შეიძლება თუ არა რომ საქართველოს გარკვეული საფრთხეები შეექმნას მიუხედავად იმ განცხადებებისა, რომელიც ხელისუფლების მხრიდან, მათ შორის ეკონომიკის მინისტრის მხრიდანაც გაკეთდა დღეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ სანქცირებული კომპანიები ვერ იფრენენ. არის თუ არა ეს გამოსავალი? დავიწყებ იმით, რომ აქ არის ორი ტიპის მომენტი, ერთი არის პოლიტიკური მომენტი და მეორე არის უშუალოდ ტექნიკური მომენტი, ეს სამართლად ფრენას სანქცია და სხვა. პოლიტიკური მომენტი, თავდაპირველად რომ ავიღოთ, არის ყველაზე არასწორი ასეთ დროს ფრენების აღდგენისთვის, რატომ? იმიტომ რომ მას მერე რაც წელიწადნახევრის წინ რუსეთის ფედერაცია შეიჭრა უკანონოდ უკრაინის ეროვნულ ტერიტორიაზე და ფაშისტური ბარბაროსული ომი აწარმოა და აწარმოებს კვლავ, ამის შემდეგ რუსეთის წინააღმდეგ დაწესდა სანქციები და მთელი ცივილიზებული მსოფლიო ერთხმად ეწევა და ერთნაირ ძალისხმევით ეწევა რუსეთის იზოლირებას. რუსეთის იზოლირება არის დღეს საერთაშორისო თანამეგობრობის ყველა ცივილიზებული სახელმწიფოს განუხრელი კურსი. ეს არის ის, რასაც აკეთებს ყველა წესიერი სახელმწიფო. როდესაც შენ ასეთ დროს მიესალმები ფრენების აღდგენას, ეს არის პირდაპირ წინააღმდეგობაში ყველა იმ ღირებულებასთან და იდეალთან, რომელიც გააჩნია საერთაშორისო თანამეგობრობას. ანუ აი იმ ხალხს, ვინც ჩვენი სახელმწიფო უნდა წასწიოს წინ, ვინც არიან გარანტორები ჩვენი მეტი უსაფრთხოების, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის, ჩვენი სუვერენობის. ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით, რას ნიშნავს რუსეთი. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს რა არის რუსეთის ნამდვილი ხასიათი და ახლა გორში მცხოვრებ ადამიანებს და ირგვლივ რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს კიდევ უფრო კარგად ახსოვთ და მათ ყველაზე კარგად იციან კიდევ სხვა ქალაქებში მცხოვრებ ადამიანებს თუ რა არის რუსეთის ფედერაცია და ისი ჩადენა შეუძლია მას უდანაშაულო ადამიანების წინააღმდეგ. როდესაც საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან კაფიო დაკვეთა ერისგან, ხალხისგან, რომ ეს კურსი არ არის მისაღები, რა ჩვენ გვინდა ევროპა, გვინდა უსაფრთხოება და გვინდა კეთილდღეობა, ხო? გვინდა რომ ამ სამშობლოდან კერძო წოდების გაქცევა არამედ პირიქით დავაბრუნოთ ემიგრაცია და ჩვენს მიწაზე ვიცხოვროთ შვიდად და ნორმალურად. ამაზე მეც სხვა რაღაც არ ვიტყობ. შვიდად და ნორმალურად ცხოვრება, ისე რომ პურის ფული არ უჭირდეს ადამიანს, ყოველი მესამე თეთრებს არ იცვლიდეს, რომ რითი იყიდოს დღეს ელემენტარული საკვები და ყოველი მეხუთე არ გარბოდეს, იძულებული არ იყოს რომ გაიქცეს ამ ქვეყნიდან. რა ეს გვინდა ჩვენ? ამას შეიძლება ევროპისკენ სვლა, ამას შეიძლება ნატოსკენ სვლა. აი ესეთი მარტივი არის სიტუაცია, ხო? და თუ არ წავალთ იქეთ, წავალთ რუსეთის გუბერნიისკენ.
იქ არც პერსპექტივა გვექნება, არც ეკონომიკური კეთილდღეობა გვექნება, არც დაცულობა გვექნება, მათ შორის არც ფიზიკური და სამხედრო თვალსაზრისით დაცულობა არ გვექნება. აი დღეს საქართველოს ხელისუფლება ამის წინააღმდეგ მიდის. ამიტომაც ის რაღაცა ზოგადის წინააღმდეგ კი არ მიდის, არა, თითოეული ქართველი წინააღმდეგ მიდის. აი ვინც ახლა მისმენს, ვინც მოგვისმენს, აი იმის წინააღმდეგ მიდის, ჩემს წინააღმდეგ მიდის და თქვენს წინააღმდეგ მიდის, ჩვენი შანსების წინააღმდეგ მიდის, რომ ვიცხოვროთ უკეთ და ვიცხოვროთ ჩვენს ქვეყანაში. დღეს აი ამ პოლიტიკურ მომენტში, რომ მთელი მსოფლიო ემიჯნება რუსეთს, მასთან მეტჩართულობაზე საუბარი, თავისთავად არის ნაბიჯის უკან გადადგმა წინ რუსეთისკენ და უკან ევროპიდან, საიდანაც მათ ამასი კარი გამოიჯახუნეს. აი ძალიან სრულ და სამართლიანი რიტორიკით, რომ თურმე ტრადიციაზე საუბრის გამო დასაჯავინო. არა ბატონო, ევროპა ტრადიციულია. არც კი დაესიზმრება კობახიძეს და ღარიბაშვილს, ეს ტრადიციულია ევროპა. ევროპასო თავის ეროვნული შინაარსი გააჩნია, ევროპის სახელმწიფოებს თავის ეროვნული დღეები, თავისი წესჩვეულებები, იმის ნახევარი არ გააჩნია რუსეთს იგივე, რომელსაც ასე მიესწრაფვის კობახიძე და ღარიბაშვილი. და კიდევ გარკვევაზე საუბრობენ, აი ამასიც მინდა გამოეხმო, რომ მე არ ვიცი რაზე არის საუბარი, რუსეთზე აღვირახსილი პოლიტიკურ თვალსაზრისით ლაპარაკობ ბუნებრივია, რაც ჩვენი საინტერესოა, რუსეთზე აღვირახსილი და გაფუჭებული სახელმწიფო მეორე არ არსებობს. ასეთი ანტიქრისტიანული სახელმწიფო, როგორც რუსეთი არის, მეორე არ არსებობს. დიახ, ყველა იმ პრინციპს უარყოფს რუსეთი, რომელსაც საერთოდ ქადაგებს ქრისტიანობა, რომელიც არის ან სახარებაში მოცემული, ან ქრისტიანულ სწავლებაში მოცემული. რა ტრადიციაზეა საუბარი, როდესაც ელემენტარულ ქვეყანაში დედები ბავშვებს ისწავლებს ითხოვდნენ ამდენის გამავლობაში, პრემიერ მინისტრ წოდებული ადამიანი შვიდი სართულიც კი არ ჩასულა, ვქვით რომ მისალმებოდა ამ ხალხს, ეთქვა რომ აი ასე და ასე არის, ვუშაობ, რომ თქვენ შვილებს წამალი ქონდეთ, და მე თქვენს გვერდით თვა პრემიერ მინისტრი არ უნდა გადიოდეს და აი მარტო თქვენ დედებს არ უნდა უნდაობდეს, რომ მე თქვენს გვერდით თვა რომელ ოჯახს ელაპარაკო თქვენ აი ამის მერე, რომელ ოჯახის რაღაცა სიძლიერეს ელაპარაკო მე ოჯახის, რომელიც გაქცეულები ყავთ ხო ემიგრაციაში, აი ეკონომიკური მდგომარეობის გამო ოჯახების ძალს ნახევარი მე მგონი საქართველოში მინიმუმ ყველას ყავს ვიღაცა, ვინც წასულია ან უშოლდ ოჯახიდან, ან ფართო ოჯახიდან, სანაზისაოდან. აი ამ ფონზე გველაპარაკებიან რაღაცა ოჯახზე და ოჯახის დაცულობაზე, როცა დაქცეული არის ამ ქვეყანაში ოჯახის და ინდივიდუალური ადამიანიც, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე პერსპექტივის თვალსაზრისით. და ჩვენ გვინდა ზუსტად, აი ჩვენ გვინდა ზუსტად ევროპული კავშირის და კეთილდღეობაც იმისთვის, რომ ქართული ოჯახიც ძლიერი იყოს, ქართული ჯარიც ძლიერი იყოს, საქართველოს იყოს ამაყად და ღირსეულად წარმოდგენილი მსოფლიოში, რომ თავს ლაფი არ კონდეს დასხული, როგორც ახლა გვაქვს. და ყველაფერი ის, რასაც ქართული ოცნება ჩადის, იქნება ეს ავიამიმოსვლის აი ესე მისალმება და ჩვენი მხრივ აღდგენა, იქნება ეს ევროპელი სოციალისტების ოჯახიდან გამოქცევა, იქნება ეს თავდასხმა ჩვენს მეგობრებს და პარტნიორებზე. იქ წყალი რო გვაქვს ხოლმე, წყლის ახალი მილები და გზები რო გვაქვს ხოლმე, ვისი ფულით არის ეგ? აი ეხლა ლაპარაკობენ ეკონომიკურ სუვერენულობაზე, რომ ჩვენ ჩვენთვის ვიქნებითო, ვითი ვიქნებით ჩვენთვის, იზოლაციაში მოხვდით? აი რას პასუხობენ საქართველოს საზოგადოებას? იქ გზები რომ მოგწონს ახალი, რომლებიც სოფლებშიც გვაქვს და ქალაქებშიც გვაქვს და მაგისტრალიც გვაქვს, მინა ფინანსებს მაგზებს, წყლის მილებს და ასე შემდეგ. ამიტომაც ნახეთ, სიტუაცია არის ისეთი, რომ არჩევანი გახდა ნათელი და მარტივი. ჩვენ ან წავალთ ევროპისკენ, ან რეალურად დავრჩებით უპერსპექტივოდ. და ჩვენი საბოლოო პერსპექტივა იქნება ამ სახელმწიფოს დაკარგვა. დღეს ხდება სწორედ ეს. 100000-ზე მეტი ქართველი არის გასული 2022 წლის განმავლობაში, 100000-ზე მეტი რუსი არის შემოსული. ამაზე უფრო პირდაპირ, თან როგორ ემთხვევა კიდევაც ეს ორი ციფრი ისტორიის გამოისობით, ამაზე უფრო პირდაპირ, როგორ შეგვიძლია დავინახოთ რა ხდება ამ ქვეყანაში საქართველო ქართველების გარეშე? ეს არის ისაც ხდება დღეს, ეს არის რუსული სპეცოპერაცია, ეს ძალიან ზუსტად ამ კაპიოთ ჩანს, არის მარტივად დასანახი, ეს აღარა თეორია, ეს უკვე ჩანს და იგრძნობა ყველგან, ყველა ფაქტი. აი შევხედოთ წამით, 2016-22 წლებში ევროკავშირთან ვაჭრობა არის ორჯერ შემცირებული, რუსეთთან და დსთ-თან ორჯერ გაზრდილი, 100000 ქართველი არის გასული, 100000 რუსი შემოსული. ყველა მიმართულებით, ენერგეტიკის, პოლიტიკის თუ სხვა, ჩვენ ხვდებით რუსეთზე უფრო მეტად და მეტად დამოკიდებული. ამიტომ მე მაქვს კითხვა, ვინმეს კიდევ დარჩა ილუზია? აი პარტიული პოლიტიკა სათუ გადადოთ გვერდით, სათუ გამაინტერესებს სამშობლოში ვინ ვის აძლევს ხმას, ვინმეს დარჩა ილუზია, რომ 41 ნომერი ქართული ოცნება არ ემსახურება არც ევროპისკენ სვლას, არც ნატოსკენ სვლას? შესაბამისად ის არ ემსახურება ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობას.
Тех полос минда გამოსავლისკენ წავიდეთ, აი შეფასება რომ გავაკეთოთ ერთგვარი, თუმცა მარამდე ის საოცრებლად უნდა აღნიშნო, დღეს საკმაოდ ესეთი უცნაური კითხვის დასმა მოგვიწია სოციალურ ქსელში, არა მხოლოდ მე ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს უჩნდება კითხვა, თუ რუსეთი ასე გწყალობს, თუ რუსეთს ასე ძალიან უნდა დაათბოს ურთიერთობები ჩვენთან და ჩვენ მოქალაქეებს მისცეს სრული თავისუფლება გადაადგილდნენ რუსეთის ტერიტორიაზე, მაშინ რას ნიშნავს ისევ დაკავებები ეგრეთ წოდებულ საზღვართან, უკანონო დაკავებები, როგორც ერთ-ერთი მაგალითი იყო გუშინ და დღეიდან ანულირდა სავიზო რეჟიმი, როგორც იყო განკარგულებაში, რომ 15 მაისიდან ასე უნდა ყოფილიყო და საინტერესოა, აი ეს რუსეთი, რომელმაც ერთგვარი საჩუქარი გააკეთა საქართველოსთვის ჭარლებში უიზო მიმოსვლის სახით, როგორ მოიქცევა დღეიდან, ისევ დააკავებს თუ არა ჩვენს მოქალაქეებს უკანონოდ, რომლებიც საკუთარ ტერიტორიაზე გადაადგილდებიან და იმ ტერიტორიაზე გადაადგილდებიან, რომელიც მათ მამა-პაპას ეკუთვნის და ბოლოს და ბოლოს ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და ჩვენი ისტორიული ტერიტორია რომ არის და რო ვერ გადავდივართ, სრულად ვერ ფლობთ, იმ ტერიტორიაზე აკავებენ, რომელიც დღეს ოფიციალურად საერთაშორისო დონეზე ითვლება საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. მე ეს მართლა მაინტერესებს, რატომ არ უჩნდება ხელისუფლებას ამასთან დაკავშირებით კითხვები იმ რუსეთთან, რომელიც რაღაცა წამახალისებელ უვიზო მიმოსვლის აქციებს აკეთებს ჩვენი ქვეყნისა და მოქალაქეების მიმართ. ჩვენ ვისაუბრეთ, აი ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, რამოდენიმე დღეა გვიწევს სპონდენტებთან ამ საკითხის განხილვა, თუმცა ვხედავთ ასევე ხელისუფლების ურყევ პოზიციას, რომ არანაირი პრეტენზია არ აქვს ამ ყველაფერზე და პირიქით მიესალმება ფრენების აღდგენასაც და გვიმეორებენ იმას, რომ ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე იმყოფება რუსეთში. თუმცა თუ ესენი არიან ის ადამიანები, ვისაც ორმაგი მოქალაქეობა ჰქონდა და ფაქტიურად სხვა არც არავინ არ რჩება მუდმივად რუსეთის ტერიტორიაზე, ამ ადამიანებს არც აქამდე არ ჰქონიათ მიმოსვლის პრობლემა. მე მაინტერესებს, აი გამოსავალი რა გვაქვს? მესმის, რომ მომავალ წელს არის არჩევნები, მაგრამ მომავალ წლამდე გვაქვს რეალობა, სადაც მარტო წელს პირველი კვარტალის მონაცემებით ტურისტული სტატისტიკა რომ შევაფასოთ, ყოველი მეოთხე ვიზიტორი საქართველოში არის რუსი და მათი უმრავლესობა საქართველოში ვერ რჩება. 200,000 ჭარბობს პირველი კვარტალის შეფასებებით შემოსული რუსების რაოდენობა მხოლოდ 2023 წელს. აი ამ ყველაფრის ფონზე მესმის, რომ პოლიტიკოსები გვეუბნებით, რომ 2024-ში არის არჩევნები, უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევანი, წავიდეთ საარჩევნო ყუთებთან, ყველა უნდა მივცეთ ხმა და არ გაყალბდეს ჩვენი ხმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ხომ არ დაუკარგავთ იმ პოზიციებს, რომელიც დღეს ძალიან გვჭირდება, თუნდაც ევროკავშირთან მიმართებაში და დასავლურ ინსტიტუტებთან მიმართებაში? აი ამ გრძელვადიანი ხომ არ არის რაღაცების გამოსწორების პერსპექტივა? რა შეიძლება რომ გაკეთდეს? პირველში დაგეთახმოთ იმაში, რომ ამ ხელისუფლების ერთადერთი მიზანი არის ამ ქვეყნის რუსიფიკაცია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პროცესი, რომელიც არ დასრულდება მანამ, სანამ ქართული უცხო არის ხელისუფლებაში. შესაბამისად, ყველა ვინც ხედავს, რომ ის ხარისხი ბმის რუსეთთან, რომელიც ახლა გვაქვს, რა არავინ არ ამბობს, რომ რუსეთთან უნდა ვივაჭროთ, ამაზე ხო არის საუბარი? აქ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ კარგავთ ჩვენს სახელმწიფოებრივ პოზიციებს და ინტერესებს, ჩვენს სუვერენულობას. აი ეს ფრენების აღდგენის ლიდორიკაც და ამბავიც სწორედ ამას გვახსენებს. ისტორიაში თუ გადავხედავთ, აი ფრენებში ექსპერტებიც ამას გვიყვებოდნენ ძალიან ხშირად, როგორც კი საქართველოს სუვერენულობას უფრო კარგად იცავდა და აწევდა, რუსეთისგან ვიღებდით ხოლმე რაღაცა ვთქვათ ისეთ უფრო როგორ ვთქვათ ისეთ უფრო მათრახის ენას, როგორც კი საქართველოს სუვერენულობას უასამბობდა აი ესეთ ტიპის სატყუარებს, ხო? ამიტომ მე მინდა საზოგადოებას განმომარტო, ეს სატყუარა და არაფერი სხვა. თუ რუსეთს უნდა რაიმეს დათხობა და რაიმეს გააკეთილშობილება, ადგეს და გავიდეს საქართველოს ტერიტორიიდან. მარტივია, ძალიან მკაფი ოპოზიცია, ყველა ვინც ამის მიუხედავად რაიმე დათხობაზე გვყვება ხოლმე მიტებს, აი რუსეთმა ახლა ურთიერთობები დაათყო, არაფერი დაათყო, სატყუარა გადმოაგდო, ანკესი გადმოაგდო და სამწუხაროდ ვიღაცებს ძალიან მცირე რაოდენობა, მაგრამ სამწუხაროდ ასრულებენ ადამიანები, ვისაც არ ესმით უბრალოდ ამდენი, არც ისტორიის და არც პოლიტიკის და არც სახეზე არავს ზოგიერთს და ძალიან მარტივად
იჯერებს 2008 წელს ჩვენი დამხოცავი და დამბომბავი რუსები თორემ ახლა ათავს რაღაცას შეიძლება რომ ამას მოყვეს აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ესე იგი დაბრუნებას ეს ხო გამოფხიზლით მეგობრებო თუ ვინმეს ასე მართლა სწამს იმ მცირე რაოდენობას მიმართავ ჩვენი ერისა ხო უმცირეს პრინციპში ვინც ყველა ჩვენი საზოგადოების ნაწილია და აქვს თქო ლეგიტიმად ასე ფიქრები ეს არის ილუზიები და არაფერი სხვა რუსეთი რაღაცა დათქობს რუსეთი ფაშისტური სახელმწიფო რომელიც უგანაშაულო ადამიანების და მეზობლების დატერორებით არის მთელი თავისი დღე და მოსწრება დაკავებული და ასევე გააგზავნებს მანამ სანამ არ დამარცხდება ეს შანსებიც დღეს უფრო ახლოს არის ვიდრე ოდესმე ყოფილა ეს რაღაც არ ვიცი ორი წლის წინ ჯერ კიდევ ვინმე სულ თქვა ჩემთვის ეს მე ვერ წარმოვიდგენ თუ მე ამ ასაკში მოვესწროდი ამას მაგრამ მოვესწარ მადლობა ღმერთს რომ რუსეთი განადგურდება ჩემივე სიცოცხლის განმავლობაში მე ვნახავ ამას და ჩვენ ვნახავთ ამას ძალიან ახლო მომავალში სულ რაღაც შემდეგი წლების დიაპაზონზე სულ ყოფილად განადგურდება ეს სახელმწიფო და მე გავეხსენებ ამ დღეს და არაერთ ეთერს სადაც ეს მითქვამს და ჩვენ ამ მომენტში ვიყოთ მზად როგორც ქართული სახელმწიფო და ძალიან მშვიდობიანად მაგრამ ძალიან პრინციპულად ვიდგეთ აქ ჩვენ სუვერენულ საზღვრებში და მშვიდობა გავავრცელოთ ყველგან და კეთილდღეობა გავავრცელოთ ყველგან ყველაფერი სხვა არის ნიკი და ილუზია და მე ამას ვამბობ პასუხისმგებლობით არა მარტო როგორც პოლიტიკოსი არამედ როგორც ისტორიკოსი ვინც ძალიან კარგად იცნობს საუკუნეებს რუსული აზროვნების რუსეთის ქცევის არავითარ აფხაზეთს და საქართველოს არ დათმობს რუსეთი ერთადერთი თუ რამე შეესდება როქნას არის რომ დანარჩენი საქართველო შეუერთოს აფხაზეთს და საქართველოს ესე იგი აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დღევანდელ ფაქტობრივ მოწოდებას არ არის ოკუპირებულობა ამის იქეთ არაფერს არ მოველოდეთ კარგს რუსეთისგან რუსეთი დამხრობელი სვავი რომელიც გაგვანადგურებს ყველა ბოლო ქართველს და მხოლოდ მე გაიხარც უბრალოდ ამას ვერ მოესწრება იმ მიზეზის გამო რაც ახლა მე უკვე თქვი რა შეიძლება შეიძლება პოლიტიკას დიახ ჩვენ მართავს რუსული საოკუპაციო რეჟიმი ეს ხელისუფლება არის პირდაპირ აცხადებული ქართველების ინტერესი, იმიტომ ქართული ინტერესი და იგივე ქართული კონსერვატიზმი და ქართული ტრადიცია არის დასავლეთისკენ სულა და ყველა ვინც ამას აცხდება არის ქართული ტრადიციის და ქართული კონსერვატიზმის მოღალატე. ამიტომ კონსერვატორი ხარებაშვილი კი არ არის კონსერვატორი. მე ვარ რომ ამბობ რომ აი ეს ტრადიციული ისტორიული კურსი უნდა გაგრძელდეს. ყველა ის მოღალატე ვინც ამბობს რომ დიახ, ჩვენი ისტორია არის ღირებულებითად იქეთ ჩვენ ვივლით იქეთ. იმიტომ ეს არის ქართული ხალხის ისტორიული არქივი, ამას ვერანაირ ყარებაშვილი და ვერანაირ ყობახიძე ვერასოდეს ვერ შეცვლის. მინდა მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. გუშინ გადაცებული მოქალაქე საქართველოსი არის გათავისუფლებული, მეტი სიცხადე რომ შევიტანოთ, უკანონოდ დაკავებული, თუმცა უიზო მიმოსვლის დაკანონებამ ხელი არ შეუშალა იმაში რუსეთს, რომ დღეს კიდევ ერთი მოქალაქე უკვე ერგნეთის ტერიტორიიდან გაეტაცებინა და ახლა ახალი უკანონო პატიმარი ყავს ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ადასტურებს ამისას. აი ესეთი უცნაური რეალობა გვაქვს იმ ქვეყანასთან, რომელთანაც როგორც უკვე ვთქვი, დღეიდან უკვე უიზო მიმოსვლა გვაქვს და ეს ყველაფერი ესე საზეიმოდ გვამცნეს რამდენიმე დღე. მადლობა კიდევ ერთხელ გრიგოლ იმისათვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. გაგემშვიდობებით ახლა.